აი ლიდერის ჩამოყალიბება. შეუძვიფასებო რომ გაუმიჯნოთ. ძალიან დიდი პატივია და ძალიან არ მეგონია როგორ. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვისაც არა მარტო ჩვენ, არამედ დალაგებულ ნორმალურ ისინი არიან იმიტომ რომ მათ კარგად ესმით. გაიარებ. ინფორმაციის მატარებლები, ახალი თაობა დიდ ქართველთან დაკავშირებული. ყოველთვის სასიხარულოა კადეტებთან შეხვედრა. ეს არის ზუსტად ის ფორმაციის, ის თაობა, რომელმაც უნდა შეგცვალონ ჩვენ, დამოგვიდგენ გვერდში და რაც მთავარია, შეიძლება მათგან ყველა არ გამოვიდეს სამხედრო, მათ აქვთ ეს უფლება, მაგრამ თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი აირჩიეს მაინც სამხედრო ფორმას. მიუხედავად ყველაფრისა, თითოეული მათგანი დარწმუნებული ვარ გამოვა აქ ამ სკოლიდან როგორც ნამდვილი ლიდერი, როგორც ნამდვილი ხელმძღვანელი, განათლებული, ჯანმრთელი და ჯანსაღი ახალგაზრდა. დღეს ჩვენ სტუმრად გვყავდა გენერალური შტაბის უფროსი გენერალ-მაიორი ვახტანგ კაპანაძე. მან დღეს ჩვენ ჩაგვიტარა ლექცია და გვესაუბრა ქართული შეიარაღებული ძალების წვლილზე მსოფლიო უსაფრთხოებაში.